მოგესალმებით ვეპერებო ყველა კუთხისავ და ყველა ქვეყნისავ ისევ მაიკია თქვენთან და რაღა თქმა უნდა მოგესალმებით მორიგ ვეიპ მიმოხილვაში. სამწუხარო თუ საბედიეროდ არ ვიცი, მაგრამ დღესაც სითხის მიმოხილვა გვაქვს, თუმცა ამჯერად ისეთი სითხის მიმოხილვა გვაქვს, რომელიც შეგიძლია საქართველოში წიყიდოთ და ძალიან გებრიელია. ამიტომ ფიქრობ რომ უნდა მოგეწონოთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება მიყოლებულ სითხის მიმოხილვებს, ან ალბათ შეამჩნევთ, რომ ბოლო 3-4 ვიდეო სითხის მიმოხილვა იყო. ეს განაპირობა იმან, რომ უბრალოდ ფიზიკურად პროდუქცია არ ჩამომსვლია ეს პერიოდი არაფერი ახალი და რა თქმა უნდა ერთადერთი რამაც მომისტრო იყო ჩემივე თანხით დაყიდი სითხეები, რისი მიმოხილვად ჩავწერე და დავდე, რადგან არხზე კონტენტი ყოფილიყო. იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო, რასაც ახლა თქვენ უყურებთ, არის ჯერჯერობით ბოლო სითხეების მიმოხილვა, ყოველ შემთხვევაში მინიმუმ 1-2 კვირა და შემდეგში უკვე იხილავთ აპარატს, რაც პრინციპში ლოგიკურია, რადგან 18 რიცხვში რეალურად ჩამომდის რამოდენიმე აპარატი, ზუსტად არ ვიცი რა არის, მაგრამ რა თქმა უნდა ვიდეოსთვის არის 18-ივე თუ გამომატანეს, აუცილებლად ნახავთ შემდეგ შაბათს აპარატის მიმოხილვა. შემდეგ შაბათს ვიდეო თუ არ დაიდო, ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ აპარატი არ გამომატანეს და რამოდენიმე დღე მოგვიწევს ლოდენი, რა თქმა უნდა მაქსიმუმ 2 დღეში ან 1 დღეში გამომატანეს შემდეგ მაგამანაცაც და მაგის მიმოხილვა ჩაიწერება. ეგარი და ექსუ, ეს მინდოდა მეთქვა, არ გეგონოთ რომ რამე და არ გეგონოთ რომ სითხეები გავსპამე, უბრალოდ სხვა პროდუქცია არ არის რეალურად. რა შეეხება დღევანდელ ვიდეოს, დღეს გვაქვს ორი სითხე, ორი ახალი, აი ახლა დაზუსტებით ვიტყვი, რომ ორი ბოლო ახალი სითხე ჯოკერისგან, Red Sunshine და Green Goblin. მწვანე და წითელი. ესეთი ორი რადიკალური სითხე. ვარსკვლავი ოღონდეს საბჭოთა ვარსკვლავია რეალურად. ან იქა რაღაც მსგავსი არომატია, მჟავე. რუსეთივით Green Goblin არის energy drink-ი. ამ სითხის იდეა დაახლოებით მე მქონდა და ვესაუბრე ჯოკერის წარმომადგენელსაც ადრე. ის არ არის რაც მე მინდოდა, ანუ ბოლომდე რომ გამოსულიყო, მაგრამ 80% იგივეა, რადგან მთავარი არომატი ამის არის energy drink-ი და ზუსტად მაგეთო ქვია Green Goblin-ი. არა, Green Goblin-ი რატო ქვია, მაგას ვერ გეტყვით, მაგრამ დავიწყებ რა თქმა უნდა Red Sunshine-ით, ტკბილი და მჟავე ბროწეულის მიქსი. რაც ეტყობა კიდეც გემოზე, აი არანაირი ნარევი მიქსი ზერმეტი, ყველაფერი იდეალურად. სინჯავთ RDA-ზე, არანაირი DD box-ი, არაფერი ისეთი, ერთ ელემენტიანი ჩოვლებრივი. მოვასხათ. 50 ვატი სინჯება Red Sunshine-ი ჯოკერისგან. სინჯავთ Serpent RDA-ზე, single spiralian RDA-ზე, ერთი დიდი სპირალი გვიყანია ჯერჯერობის ჩიგნით. ყველანაირი ზედმეტი გაბერვების და გამობერვების გარეშე უგემრიელესი სითხეა. ზუსტად ის არის, რაც წერია აღწერაში, ტკბილ მჟავე ბროწეულის მიქსია. ანუ ზუსტად ერთ-ერთი ვერ გეტყვით, სიტკბო უფრო ჭარბობს თუ სიმჟავე. იდეალურად არის დაბალანსებული. სტრობერი მილკებზე და რაღაცეებზე იჯექით ჯოკერის და გინდათ რომ ხილისკენ გადახვიდეთ, მაგრამ ხვდებით რომ ხილის სიტკბოც მოგბეზდათ. რეკომენდაცია ჩემგან, არ ვიცი, ძალიან გემრიელი სითხეა მართლა. რვაქულა თავისუფლად. ამას ძალიან გემრიელია. Green Goblin-ი. მთავარი მამოძრავებელი ძალა ამ სითხის Green Goblin-ის არის energy drink-ი. აღწერა როგორც გვეუნება, ამის შემადგენლობაშია ენერგეტიკული სასმელი, ლაიმი, მარგარიტა, კრემ სოდა და მარწყვის სიროფი. ნუ ესენი რა თქმა უნდა boost დამატებებია და მთავარ გემოს წარმოადგენს energy drink-ი. ავა ორთქლე გავსინჯე რა თქმა უნდა, მაგრამ სიმართლე გითხრათ, იმის მერე იმდენი რამე ავა ორთქლე, რომ ამის მერე რო არ მახსოვს ბოლომდე ისი გემო და ამიტომ როგორც მახსოვს ენერგი იყო და მერე მოქონდა კიდე რაღაცის გემო, თუ არ ვწდები ლაიმის ან რაღაც გავსი. ნუ გავსინჯოთ, მაგისტვის არის რა თქმა უნდა. კარგი, სინჯავთ Green Goblin-ს, იგივე Serpent RDA 50 ვატს. ეს ორი სითხე ერთმანეთს ძალიან უწყობს რა. აი ყოველას ხონია შემთხვევა, ნუ ვინც ვეიპინგშია რაღაც მცირე ხანი მაინც დარწმუნებული ვარ და სითხეს რო ცული RDA-ში ან თუნდაც აუზში რო გადაურევ, პირველ აუზს ცოტა უცნაური გემო აქვს, რადგან ორი სითხის გემო ერთმანეთში ვერ ბალანსდება, კონკრეტული ორი სითხის.
ამ ორი ძალიან კარგად ბალანსდება. ნუ ეს უბრალოდ ძალიან კარგი ენერგეტიკული სასმელი, ძალიან ტკბილიც არ არის. აი თავიდან პირველი ჩატანა სუბთა ენერგეტიკული სასმელია და ბოლოს აი მოაქვს ბუსტი თითქოს, აი რაღაც ლაიმი და რაღაც სიროპი მოდის ერთად და მჟავე ტკბილი. აი ძალიან უცნაური სითხეა და ძალიან გემრიელია. ჩემ დროს რა ერთი 5-6 წლის უკან 7 სტაჟე პირველი აპარატი რაც იყო ჩემი, იმენა პირველი აპარატი იყო Evo D რა, ანუ ძალიან ვიწრო სტიკი ძველი თაობა და მაშინ მახსოვს ქონდა ენერგეტიკული სასმელის სითხე ناقედი, რაღაც არ მახსოვს. ის იყო Supta Energy Drink, ანუ არანაირი დანამატი არ ქონდა, Red Bull-ი ეხატა ეს სითხეს და იყო Energy Drink-ის გემო. ეს კი არის აი ძალიან ძალიან გემრიელი ნარევი. ორივეს რეკომენდაცია ჩემგან, ორივე სითხე უნდა გასინჯოთ ხალხო აუცილებლად. მართლა ყოჩაღ ჯოკერს, ამასაც რვა ქულას უწერ თავისუფლად. რვა ქულა არ გეგონოთ რომ გრამში ქულას ვაკლებ. ჩემთვის ერთ-ერთი უმაღლესი შეფასება რვა ქულა, რადგან ჟოჟკავ ხოლმე ქულებს რა. რეალურად რა ვთქვა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჯოკერს. ორივე სითხე ძალიან კარგია. ორივეს რეკომენდაცია ჩემგან. ეს იყო ჯოკერის ბოლო ორი სითხის მიმოხილვა, Red Sunshine-ის და Green Goblin-ის. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და იმედი დიდი იმედი მაქვს რომ შემდეგ ვიდეო უკვე იქნება აპარატის მიმოხილვა, რადგან მომენატრა ბოლო 6 სითხე, ბოლო 6 ვიდეო სითხის მიმოხილვა იყო. როგორც თავიდან გითხარით, შაბათს თუ ვიდეო არ დაიდო, დაიდება კვირას ან ორშაბათს და შაბათს ვიდეო თუ არ დაიდო, იმას ნიშნავს, რომ როგორც ყოველთვის ქართული გენიალური delivery საიტები, გერა და delivery სერვისი მიგვიანებს, ესე ვთქვათ, ამანაც მიგვიანებს რა, ჩამოსულია, მაგრამ არ მატანენ ეზარებად გადატანა ოფისიდან ოფისში გამოვატანო. ეგ არის და ეგ. აბა თქვენიცით, თქვენთან ერთად იყო არის და იქნება მაიკი. Peace.